რუსთავში საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის მასშტაბური პროექტების პარალელურად სხვადასხვა ქუჩაზე გზის ლოკალური დაზიანებების აღმოფხვრა და სანიაღვრე ქსელის მოწესრიგება მიმდინარეობს. ჭყონდიდელის სახელობის უბანში გიორგაძისა და რჩეულიშვილის ქუჩებზე გზის საფარი 1300 კვადრატულ მეტრ ფართობზე განახლდება. ანალოგიური სამუშაოები კიდევ სამ მისამართზე, ეგრეთ წოდებულ მშრალ ხიდზე, მეგობრობის გამზირის პირველ გასასვლელში და მე-12 მიკრორაიონში მიმდინარეობს, სადაც სანიაღვრე ქსელის განახლება ხდება. რუსთავში საგზაო ინფრასტრუქტურის განახლება აქტიურად გრძელდება. მნიშვნელოვანია, რომ მასშტაბურ პროექტებთან ერთად ქალაქში ლოკალური პრობლემებიც ეტაპობრივად გვარდება. იცვლება ასფალტის საფარი და სანიაღვრე სისტემა. სამუშაოები გაგრძელდება ხელშეკრულებით განსაზღვრული მოცულობის ამოწურვამდე. ჩვენ უახლოეს მომავალში გავაფორმებთ კიდევ ერთ ხელშეკრულებას და უფრო აქტიურად დაიწყება მთელი ქალაქის ტერიტორიაზე გზების ნაწილობრივი რეაბილიტაციის სამუშაოები.